ჩემი ჭამადიარსა და ვყონება მომავლინებელისა ჩემისა და აღვასრულო საქმე მისი და ამას მოციქულების და ჩემ გასაგონად ამბობს. ჩემს გასაგონად ამბობს, რომ ჩვენ თუ გვინდა, რომ მას ვაჭამოთ, მას წყალი მივცეთ, მას ვუერდგულოთ, მისი სიტყვა აღვასრულოთ, სიყვარული გამოხატოთ მის მიმართ, ქრისტეს მიმართ. მე მას უყვარვარ, ვინც ჩემ ცნებებს აღასრულებს, ანუ ქრისტე უყვარს იმას, ვინც მას გვერდში უდგას და მის სურვილს აღასრულებს. უნდა გვახსოვდეს, რომ უმთავრესი მისი სურვილი, ჩემი ჭამადი არის, ან უმთავრესი მისი სურვილი არის ის, რომ ღვთისნება და ღვთის საქმე აღსრულდეს. მამას, ძეს და სულიწმინდა ღმერთს ერთი ნება აქვს, როგორც ერთარსება ღმერთს და ჩვენი მთავარი საკეთებელი არის ის, რომ ღვთისნება აღსრულდეს ჩვენი ცხოვრებით და ჩვენი ხელებით და ჩვენი გონებით და ჩვენი გულით, რომ ღვთისნების აღსრულებელი ვიყოთ. ამაში ვლინდება ჩვენი ქრისტიანობა და ამაში ვლინდება ჩვენი რწმენა ყოფიერებაში და აქტიურ სულიერ და რელიგიურ ცხოვრებაში.